დავვადებულვა საქართველოში ღმერთმა მარგუნა დარიმზიანი თუმცა მთავარი ჩემთვის ის არის რომ ჩემი ერი არს ქრისტიანი ერთგულება და ღვთის სიყვარული რწმენა იმედი აღწევს სულში მაშინ ბოროტი ვერას დაგვაკლებს თუ გიგვექნება ქართული სული მაშინ ბოროტი ვერას დაგვაკლებს თუ გიგვექნება ქართული სული ჩამოვუქროლებ შემ საქართველოს მივალიქ სადაც სუფლის სახლია მუხს მოვიდრეკ და ღმერთს შევღაღადე მოჰმადლე ჩემსე ის რაც საკლია ჩამოვუქროლებ შემ საქართველოს მივალიქ სადაც სუფლის სახლია მუხს მოვიდრეკ და ღმერთს შევღაღადე მოჰმადლე ჩემსე ის რაც საკლია ის რაც აღლია